ადამიანმა მიუხედავად ყველაფრისა უნდა ისარგებლოს სამართლიანი სასამართლოს უფლებით. Da ჩვენ იმედი გვაქვს რომ ეს ასე იქნება და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბატონ ივანო და ბატონი ზურა ისარგებლებენ სამართლიანი სასამართლო განხილვის უფლებით. ჩვენ დავაკვირდებით როგორც აკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხს, რომელიც ძალიან მალე იქნება, ასევე დავაკვირდებით თავად არსობრივად საქმის განხილვის პროცესს აკვეთი ღონისძიების შეფარდების შემდეგ.